მე გადავარჩენ, ან ამას გავყვები ცოლად და მერე გადავარჩენ, ან შეყვარებულს. ეს არის ჩემი ეგოს დაკმაყოფილება, რომ მე იმდენად მაგარი ვარ და იმდენად ძლიერი ვარ, რომ მე ამას შევძლებ და ხშირად ამ ილუზიის ტყვეობაში ცხოვრობენ ძალიან დიდხანს და რაღაც პერიოდის მერე აქვთ სრული იმედგაცრუება და ამბობენ, რომ მთელი ცხოვრება შესწირეს, როგორ არ იზრუნა მათზე. თუმცა ამ დროს რეალურად მეორე მხარე, იგივე ის მისი მეუღლე ამბობს, რომ მე მისთვის არაფერი დამიმალავს, პირდაპირ მithქვამს, რომ მომხმარებელი ვარ, პირდაპირ მithქვამს, რომ ეს არის ჩემი ცხოვრების წესი. კი, ვანებებ, მაგრამ მიჭირს სიფხიზლე და შეიძლება დავბრუნდე და რიგ შემთხვევაში არის ხოლმე ეს რაღაცა. ალბათ ესეთ შემთხვევებიც მე გადავარჩენ საპირისპიროდ, რომ მე აღარ შემიძლია და ტოვებენ ან დასაწყისში, ან შუაგზაზე. ეს რამდენად ხელშეწყობია იმ ადამიანის, ვინც დამოკიდებულია, რომ ვერავის ვერ ეტყვი, რომ ძალიან ინდივიდუალურია, აი ძალიან ინდივიდუალურია, თუმცა ხშირ შემთხვევაში ხოლმე მოდიან პაციენტები მაშინ, როცა რეალურად მიდის მანამდე სანამ ეტყვიან, რომ წავალ, ისინი აგრძელებენ მოხმარებას და როდესაც უკვე ფაქტის წინაშე დგებიან, რომ კარგავენ თავის საყვარელ ადამიანს მეუღლეს, ისინი მოდიან და იწყებენ მკურნალობას.